Spinas და სამინისტრო თავისუფალ ინდუსტრიულ ზონებში დაბეგვრის რეჟიმს ამკაცრებს, როგორც ცნობილია კანონის თანახმად თიში დასაშვებია ნებისმიერი საქონლის წარმოება, გადამუშავება ან მომსახურების გაწევა გარდა გამონაკლის საქმიანობისა. ჩეხება გადასახადებს კანონის მიხედვით თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში მოქმედი კომპანიები მოგების გადასახადისგან გათავისუფლებულები არიან. ელენე გოგბირაშვილი მუშაობს ამ თემაზე, როგორც გითხარით. ელენე, მოახერხეთ თუ არა ფინას სამინისტროსთან შესაბამისი პასუხების მიღება კითხვებზე, რომელიც ჩვენ ქონდა. Pasuhi odna moglenebit beka art tavisupali industriuli zone bishesaheb kanonshi da art sagadatsakhado kodeksshi araperi shetsulova tumtsa sheitsvala savajro kompaniebis dabeguris akamde arsebuli midgoma maqurebulistvis rom upro gasagebi gaxtes unda aghunishnot rom tizebshi dashvebul sakmionobis chamonatvalshi vajroba arshedis tumtsa kanoni ik savajro operatsiebis art tsarmoebas gzalavs rogorc hualingis tavisupali industriuli zonis khelmzghvanelis sosoni bladze gvixtis kanonshi arsebuli chanatseri miuti თებდა რომ სავაჭრო საქმიანობა თისში იყო ნებადართული და ის მოგების გადასახადით არ იბეგრებოდა. ამასვე უდასტურებდნენ თისის კომპანიებს წლების განმავლობაში შესაბამისი უწყებები, რაზეც ისინიც მიუთითებს, რომ მოგების გადასახადით თავისუფალი ინდუსტრიული ზონების ამოქმედებიდან დღემდე სავაჭრო ოპერაციების განმახორციელებელ კომპანიებს არ ბეგრავდნენ. უახლესი 2-3 კვირის განმავლობაში კი ადგილი აქვს შემოსავლების სამსახურის მხრიდან კომპანიების გაფრთხილებას, რომ მათ მოგების გადასახადი უნდა გადაიხადონ. სოსონი ბლაძი ამბობს, რომ ამას აუცილებლად ექნება გარკვეული იურიდიული მსვლელობა, თუმცა მანამდე თავისუფალი ინდუსტრიული ზონები უწყებაში შეხვედრის ორგანიზებას ელიან, მათ ოფიციალური წერილი უკვე გაუგზავნეს ფინანსთა სამინისტროს. Საგადასახადო კოდექსში, საბაჟო კოდექსიდან გამიჯნამდე და მის შემდგომაც ფიქსირდება ის მომენტი, რომ თისში ნებადართულ საქმიანობებს შორის მოხსენიებულია თისში პროდუქციის შეტანა, გატანა, რეალიზაცია და ასე შემდგომ. იქ არ არის უშუალოდ ნახსენები, რომ ის შეტანილი პროდუქცია უნდა გადამუშავდეს. ეს გარკვეულწილად ქმნის ამ ასე ვთქვათ რეალობას, რომ სახელმწიფოს იმ თავითვე არ ქონდა განსაზღვრული ის, რომ ვაჭრობა უნდა დაბეგრილიყო. თუ ვაჭრობა იბეგრებოდა, მაშინ ამ 10-12 წლიან პრაქტიკაში, თიზების მოღვაწეობის პრაქტიკაში დაფიქსირდებოდა რაღაცა კონკრეტული რაღაცა ერთი შემთხვევა, ხო, როდესაც დაიბეგრებოდა ეს სავაჭრო ოპერაციების განმახორციელებელი კომპანია. თუმცა ესეთ პრეცედენტი არ არსებობს. Შესაბამისად, ეს ყოველივე გვიქმნიდა ლოგიკური განჯის საფუძველს იმისა, რომ სავაჭრო ოპერაციები თიში არ იბეგრება. და შესაბამისად, გაურკვეველია დღევანდელ დღეს, რატო არის ეს გაუგებრობა, ეს ასეთი ტიპის ინტერპრეტირება. რა თქმა უნდა, თიზის კომპანიები დიდწილად ამას არ დაეთანხმებიან და ამას ექნება გარკვეული იურიდიული მსვლელობაში. Როგორც იურიდიული, ისე აუდიტორული კომპანიები ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ მიდგომა, რომელიც აქამდე ფინანსთა სამინისტროს ჰქონდა იმ სამრეწველო კომპანიების მიმართ, რომლებიც საზღვარგარეთ სავაჭრო ოპერაციებს ახორციელებენ, იყო დაუწერელი საკანონმდებლო პრაქტიკა, რასაც როგორც ბილსის მმართველი პარტნიორი გვეუბნება, არაერთხელ იყენებდა მთავრობა, მათ შორის უცხოელ ბიზნეს სექტორთან შეხვედრების დროს, რათა მათში თიზებში ინვესტირების ინტერესი გაეჩინა. და ახლა, როცა მოულოდნელად მთავრობა ცვლის მიდგომას, მთავრობამ ჯერ შესაბამისი ცვლილება უნდა შეიტანოს კანონმდებლობაში, რათა ყველასთვის ცხადი გახდეს თამაშის წესები და კანონმა ორმაგი ინტერპრეტაციის შესაძლებლობა არ დაუშვას. ის, რომ არ არსებობს არც ერთი პრეცედენტი მოგების გადასახადის დაბეგვრის მოთხოვნისა ბოლო 10 წლეულის მანძილზე, აი ამ საკანონმდებლო ჩარჩოს არსებობის გათვალისწინებით, ხო, ეს უკვე სახელმწიფოს მიერ დადგენილი, ასე ვთქვათ, დაუწერელი საკანონმდებლო პრაქტიკა არის, რომ ვაჭრობა არარეზიდენტებთან, ეს არ ეხება საქართველოს შიგნით ვაჭრობას მოგეხსენებათ, რომელზეც 4%-იანი დაბეგვრის რეჟიმი მოქმედებს, ვაჭრობა საერთაშორისო პარტნიორებთან თიზის საწარმოსთვის არ იბეგრება მოგების გადასახადით. რატო შეიცვალა ეს და რის გამო მოხდა, დადგა დღის წესრიგში? Ну, ეს ალბათ უფრო ფინანს სამინისტროს უნდა ვკითხოთ, თუმცა რადგან დადგა ეს საკითხი დღის წესრიგში, ვფიქრობ, რომ ეს მომავლის საკითხია და თუ სახელმწიფო გადაწყვეტს, რომ თიზის საწარმოები მოგებით უნდა დაბეგროს საქონლის მიწოდებისთვის, პირდაპირ ჩანაწერი უნდა გაჩნდეს და რა თქმა უნდა არ უნდა გავრცელდეს ძველ პერიოდზე, როდესაც ასეთი მიდგომა, არც პრაქტიკა და არც საკანონმდებლო ჩანაწერი არ არსებობდა პირდაპირ საგასახადო კოდექსში.
საერთაშორისო აუდიტორული კომპანია Grant Thornton-ის პარტნიორიც ამბობს, რომ შექმნილ ვითარებაში გამოსავალი სწორედ კანონმდებლობაში შესაბამისი ცვლილებების ასახვა, რათა ინვესტორმა იცოდეს, როდიდან შეეხება მას დაბეგვრის რეჟიმი. Როგორც პატაშურღაია გვეუბნება შემოსავლების სამსახურში თის შემოქმედ კომპანიებს წლების წინ განხორციელებულ ოპერაციებზე სთხოვენ მოგების გადასახადის გადახდას და იმ პირობებში, როცა ბიზნესთან შეუთანხმებლად იცვლება მიდგომა, ეს სახელმწიფოს მიმართ კერძო სექტორს დობას აკარგვინებს. Dacă te electronul parcă mă vedea energie, da, ai însuși timp și pasine să zic că te rodesc canoni, iar scavazi, anu isi zleva ramdeni mexaz, dar am interpretația să șoale bas, diah, hteba și ta pe banu, practic, izda midgom izda cu treba, ta am practica da midgom asa horțel, scola is companie, romeli, ta am ert si se și greț de bult, și iar smocțeul. Da, problema cu dama și iar isodul să ciun hai da troha veila, tizis managementi, ta maciori si cred că este bul companie, psa te timidgom arceului, ta sahem tipul radical urat meore tres, ca se poate, dacă pe rugăciune Sulis midgomas, ai cu ejahe bitro, arhte ba informire ba, șesa ba mista interese bului pire, bis practica romelic v sel de ba cvel perioze, anu, ai șeta cu ba irihu evada, turme ori samic li suca naga cebi, ce unaga uke tebina, e saris arasori. Da, camusavali ari su isro, șeit valos practica, tu es naga ca švenska avșire vzeda, anu, tua naga ca motone vzeda, istak ma mimuli, da, e șeit valos, arat cu ga ga suli perioade, bine, naramet, mimdinare perioade, nu, business mai ce odesro, hval, masa garcevanis upleba. An dar ce stii și da. Manu ne-a gădat iar o smogă bizgă de sahadi, an ar da ce stii și da, și să mă amintesc că uite stau și investiții în Sakartveloș. Ratom Șețoala Midgoma Pineste Saministrom Ahlada Ratom Arbegravda Dabegurise Obiectebs Akamde Rogurce Scanușia Gacerili. Amaze Ganmarta Babičuen Pineste Saministros Gan Samcuharot Vermivirat Tumta Utrebis Mercer Lobit Ganmarta Bashi Dastul Deba Isra Interpreti Rebitatsk Ithulobnen Kanos Tizis Companiebi. Saministro Ganmarta Austrom Garda Tavis Supal Industriu Zona și Nebadar Tuli Sakmenovisa Tizis Sacarmos Șeutlia Gana Horcilos Iseti Tipis Hua Sakmenovac Romelic Ara Akrzalui Tizi s-a armosit tunca. Am șemt hoa și compania Versar Gibob Sumogebis ca de sahacic anum de globit a genili șegavatit tunca, rațoc un moi smina ma urebelma, practica și asi arh de bodă de samțu harot pina sa sa ministro, și atunci ca mugzanul țelul și am practicat arguita stureps. Madloba, Elena Gogberașul, informații istuis.